3d.com, ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგა TV-ზე. ლელა კილაძე სულ ცოტა ხნის წინ 41 წლის გახდა. ფოტოსწრაულებიდან, სადაც ლელას ყოფილი ქმრები და ახლანდელი პარტნიორი ერთად იყვნენ, სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება მოხდა. სულ ცოტა ხნის წინ კი ლელა კილაძის ფოტო მისმა მეგობარმა და ნათესავმა მარი კოშხეთელიანმა გამოაქვეყნა. კადრებში ჩანს, რომ ის რამდენიმე თვის ფეხმძიმეა. ორსული ლელა კილაძე ამსტერდამში მოგზაურობს და კადრებს მეგობრებსაც უზიარებს. მისი მეორე ნახევარი მუსიკოსი გიორგი ცაგარელია. ისინი ოფიციალურად დაქორწინებულები არ არიან, თუმცა საზოგადოებაში როგორც წყვილი ხშირად ჩნდებიან. გიორგი ცაგარელი მანამდე ასევე მუსიკოს ლიზა ბაგრატიონს ხვდებოდა. ისინი რამდენიმე წლის მანძილზე ცხოვრობდნენ ერთად. დაშორების მიზეზებზე კი არ უსაუბრიათ. ლელასთვის ეს მეხუთე შვილია, გიორგი ცაგარელისთვის კი პირველი. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.